უკაცრავად მე. ბოდიში რომ გაწუხებთ. ხალხს დოლარს ვთხოვ რომ ავტობუსით წავიდე. თუ რამე გაქვთ, მაგრამ ძალიან არ მინდა რომ შეგაწუხოთ. რა პრობლემაა? დარწმუნებული ხართ? სრულიად. ამით არაფერი დაგიშავდებათ? არა. თქვენ მეტად გამოგადგებათ, ვიდრე მე დამიშავდება. მადლობა. $2. რა გქვიათ? ლოლო. მე ჯიმი ვარ, სასიამოვნოა. სასიამოვნოა ჯიმი. რატომ დამეხმარეთ? რადგან გჭირდებათ, თუ შემიძლია დაგეხმარებით. კარგ დღეს გისურვებთ. მადლობა ლოლო. რა თქვით, რამ ქვიაო? ჯიმი. ჯიმი, სასიამოვნოა. ეს აიღეთ ლოლო. მაგრამ ხომ თხოვეთ? მინდა $1000 გაჩუქოთ იმისთვის, რომ ასეთი კეთილი ხართ. არა, არ არსებობს, არ არის სიმართლე. არის. ისეთ ადამიანს ვეძებდი, ვინც პირველი დამეხმარებოდა, ეს თქვენთვისაა. ახლავე აიღეთ, რომ არავინ დაინახოს. სერიოზულად? დიახ. დარწმუნებული ხართ, ძალიან ბევრია. დიახ. დიახ. ღმერთო, თან როგორ? სახლში ხუთი შვილი მყავს. რთული პერიოდი გვაქვს. სამსახურის პოვნას ვცდილობ. ცხოვრება რთულია, ყოველ დღე. სამსახურის პოვნა ყველაზე რთული რატომაა? ეს ღიმილი არ მაქვს ასე რომ ისე იქცევიან თითქოს შენი აყვანა უნდათ, მაგრამ ცუდი ღიმილი გაქვს. სხვა რამეზე იწყებენ ფიქრს და ამბობენ რომ ამის გამო არ აყავხარ სამსახურში, მაგრამ ვიცი რომ ასეა. რაზე ოცნებობთ, ლოლო? რომ მე და ჩემს შვილებს სტაბილური ცხოვრება გვქონდეს და ყველაფერი ჰქონდეთ, რაც სჭირდებათ.